29 წლის მსახიობი ჯენიფერ ლოურენსი, რომელიც გასულ თვეს გათხოვდა თავის პენტჰაუს ხიდის. New York Post-ის ცნობით, აპარტამენტის ღირებულება 14 მილიონ 250.000 დოლარს შეადგენს. Უნდა აღინიშნოს, რომ მსახიობი ზარალშია. Მან აღნიშნული ბინა 2016 წელს 15.6 მილიონ დოლარად შეიძინა. Ახლა კი სახლის შესახებ. ის ქალაქის ერთ-ერთ ყველაზე მაღალ ნაწილშია განთავსებული და მისი ფანჯრებიდან საოცარი ნიუ-იორკული ხედი იშლება. Პენტჰაუსი ორი სართულისგან შედგება. Სახლში საოცარი სივრცეა და ის სტუმრების მისაღებად იდეალურია. Მსახიობის აც უკვე ყოფილ აპარტამენტში სატრენაჟორო დარბაზი, ბასეინი, საუნა, პინგ-პონგის მაგი და საოცრად დიდი სამზარეულო, სასადილო ოთახი და ნათელი საძინებელია განთავსებული. Შეიძლება თამამად ითქვას, რომ სახლი ნამდვილად სრულყოფილია, თუმცა, როგორც ჩანს, ჯენიფერ ლოურენსი წინ მიიწევს. ის სულ ახლახანს დაქორწინდა სამხატვრო გალერეის დირექტორ კუკ მარონიზე და ჩვენც ალბათ სულ მალე შევიტყობთ, თუ რაზე გაცვალა მსახიობმა აღნიშნული სახლი. Ormuts Charlie Steroni or Schwills, Damuki de Blood Zerdis, Mas Dizar House, Oshobis Arzardashiki, Mas Mholod de Daichmareba, Sahiobi Paparatebis Objective Shirshira Tuteba Rodesat Schwills Scholashiatileps, Amukmaebzem Sahiobi Umakia Jot, Oval Drurt Ansatz Moshigamus Robeliatileb da Bichunas, Jackson's Romosats, Klav Gogos, Tanisamosietsa, Charlie Zisak Mod, Dagli Ladgamo Urebodam. საზოგადოებისთვის ცნობილია, რომ 7 წლის ჯექსონს გენდერთან დაკავშირებული პრობლემები აქვს. ის თავს გოგოდ მიიჩნევს. ცოტა ხნის წინ შარლი სტერონმა განაცხადა, რომ ის ორ ქალიშვილს ზრდის. შეგახსენებთ, რომ მსახიობმა ჯექსონი 2012 წელს, ხოლო გოგონა სახელად ავგუსტი 2015 წელს იშვილა. Ესპანური ჟურნალის ჰოლა ცნობით, რიჩარდ გირი და მისი მეუღლე ალეხანდრა სილვა მეორე ბავშვს ელოდებიან. Ზუსტად 9 თვე გავიდა მას შემდეგ, რაც წყვილს ვაჟი შეეძინათ. Წყვილის ქორწილი 2018 წლის აპრილში შედგა. Ერთმანეთი კი 2014 წელს იმ სასტუმროში გაიცნეს, რომელიც ალეხანდრამ თავისი ექს-მეუღლისგან შეიძინა. Როდესაც ჩემს სასტუმროში რიჩარდი დავინახე, ძალიან დავიბენი. Ის ჩემი ბავშვობის გმირი იყო, იხსენებს სილვა. Მე დაქორწინებული ვარ საოცრად ლამაზ ქალზე, რომელიც ძალიან კეთილი და მხიარულია. Ის შესანიშნავი დედაა, აცხადებს გირი. Შეგახსენებთ, რომ რიჩარდ გირსა და მის მეუღლეს პირველი ქორწინებიდან 19 და 6 წლის ვაჟები ჰყავთ.